სხვადასხვა თაობათა ერთ ოჯახში ცხოვრებას აქვს პოზიტიური მხარე, მაგრამ აქვს უარყოფითი, ეს გეთანხმებით. აქვს პოზიტიურის და უარყოფითის. როცა ოჯახში ეკლესიურად ცხოვრობს ოჯახის ერთი წევრი, მათი გაგება უზნელდებათ ოჯახის სხვა წევრებს. რაც საკმაოდ უარყოფით განწყობას იწვევს. პატარებს იოლი გზა ურჩევნიათ, რაც აფერხებს მათ სულიერ აღზრდას. სად გადის ოქროს შუალედი ქრისტიანულ ოჯახში ამ პრობლემების მოსაგვარებლად? ახლა სხვადასხვა რამის თქმა შეიძლება. თუ ახლა მაგალითად დედა და მამა ცხოვრობს ქრისტიანულად, აი დედა ავიღოთ. და ბებია და ბაბუა და ბიცოლა და სხვები, ესე იგი ჩემი შვილის ქრისტიანულ აღზრდაში ხელს მიშლია. იქ ისეთი მტკიცე უნდა იყოს, როგორც სალი კლდება. არავის არ უნდა მისცე იმის უფლება შენი შვილის ზნეობრივ და სულიერ აღზრდაში ჩაერიოს. აქ უნდა იყოს შეუვალი აბსოლუტურად. აბსოლუტურად შეუვალი უნდა იყოს. სხვა საკითხია ეს აღზრდა, აი ნეოფიტური განწყობებით როცა ხდება, ესეთ აღზრდას ფანატიზმის და აგრესიული ელემენტები ახლავს. ოჯახის წევრებთან და შვილებთან. ეს არ უნდა იყოს. ანუ სწორი სულიერი ცხოვრება თუ არის, ყველაფერი კარგად იქნება. როგორ მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, ახლა თითოეული კონკრეტული შემთხვევა ცალკე განსახილველია. ერთად ცხოვრებას ის აზრი აქვს, რომ თუ ტრადიცია კარგად მოდის, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ მეორე მხრივ ცოლ-ქმარი არის და შვილები არის დამოუკიდებელი უჯრედი და სხვა თაობის წარმომადგენელი აღზრდელობითად მაგალითის მიცემით უნდა ერეოდენ, მაგრამ აქტიური ჩარევით ძალს ან სიძეს ან ასე რომ ასექენ და ისექენ ამის ჩარევის უფლება არ აქვს. მაგრამ პირადი მაგალითით და ფაქიზით და სიყვარულით უნდა აძლევდნენ მაგალითს. რა დოზით უნდა ჩაერიოს მშობელი შვილის ცხოვრებაში და აშავებს თუ არა მშობელი, როცა ეგოისტურად უყვარს შვილი. რა თქმა უნდა. რა დოზით ახლა მე არ ვიცი, იცით კონკრეტული შემთხვევებია განსახილველი. მაგრამ შვილის თავისუფლება ჩვილობიდანაც არ შეიძლება შელახო. სწორი აღზრდის მეთოდები შვილს თავისუფლებას არ ართმევს. ამ შემთხვევაში მშობელი მეწაგანას გითხარით, უნდა იყოს ქრისტეს თანამუშაკი. ქრისტე ყველას ვზდის, მაგრამ ჩვენ თავისუფლებას არ ზღუდავს. მამაო, ამას სიბრძნე ჭირდება ადამიანი იტყვის. და დიახ, ქრისტიანულ აღზრდას ჭირდება სიბრძნე. ეს პირდაპირ არის ცნებად მოცემული. იყავით მეცნიერ, ანუ ბრძნე, ვითარცა გველნი და გველი სიბრძნეს სიმბოლო იყო. და უმანკო ვითარცა მტრედი. ადამიანი, რომელიც თავის ცხოვრების წესში უარს იტყვის გველისებრ სიბრძნეზე, კიდევ ვიმეორებ, გველი ამ შემთხვევაში არის არა უარყოფითი კატეგორია, არამედ დადებითი, იმიტომ რომ იგი სიბრძნის სიმბოლო იყო აღმოსავლეთში. ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ არა მე ესეთი სიბრძნე სად შემიძლია, მას არ აქვს უფლება იყოს მშობელი, მას არ აქვს უფლება იყოს პედაგოგი, არც სასულიერო პირი. ანუ ძალადობა არა, მაგრამ სწორი ორიენტირების მიცემა აუცილებლად. ამას ჭირდება სიბრძნე და ღმერთმა ეს სიბრძნე მოგცეს. ეგოისტურად ხო, ეგოისტურად, როცა ესეთ კატასტროფა ხო, როცა შენი შვილი გინდა ისეთი იყოს, როგორც შენ გინდა, მაგრამ აქ არის ერთი ნიუანსი კიდე. შვილიც მოყვასია, ხო? მოყვასის კატეგორიიდან ამოგლეჯილი არ არის და მოყვასის სიყვარულს გვასწავლის უფალი როგორ გიყვარდეს მოყვასი შენი როგორო? თუ საკუთარი თავი არ გიყვარს, შეიყვარებ შვილს. როგორ არ მოყვას ადამიანი იტყვის საკუთარ თავს? არა, მე აქ გულისხმობ საკუთარი თავი რომ გიყვარდეს სწორედ, უნდა საკუთარი თავის იდენტიფიკაციას ახსენდე, სწორედ. ვინ ხარ შენ? აი შენი თავთაროჩები მარტო, ვინ ახარ შენ? თუ შენ არ ახარ ღვთის ხატი შენი თავისთვის, რომელიც უნდა მსგავსებისაკენ მიისწრაფოდეს და თუ შენი თავი არ გიყვარს, როგორც ღვთის ხატი, მაგალითად, როცა ადამიანი 3 საათი დგას წირვაზე, თუ ეს ადამიანი საკუთარ თავის იდენტიფიკაციას ახდენს ფეხებთან, რას იზავს? დაიგება და გამოვა, იმიტომ რომ მას ფეხები უყვარს და მეკავა ფეხები. ბუნებრივია. თუ ადამიანს მოშივდა ერთი თებში საჭმელი აქვს, მას და მიშვილს. თუ ადამიანი საკუთარ თავის იდენტიფიკაციას ახდენს კუჭთან, რას იზავს? შეჭამს თვითონ. იმიტომ რომ ეგრეა. ანუ გესმით რის თქმა მინდა, რომ რაც ხარ, ისე გიყვარს საკუთარი თავი. თუ შენ ხარ ღვთის ხატი, შესაბამისადაც გიყვარს საკუთარი თავი. ანუ 3 საათის დგები წირვაზე და შესაბამისი ცხოვრების წესი გაქვს და შვილიც გიყვარს როგორც საკუთარი თავი, ანუ როგორც ღვთის ხატი. მაშინ ეგოისტურად ვეღარ გეყვარება. ხო გესმით, იმიტომ რომ ღვთის ხატი და ეგოიზმი არის აბსოლუტურად გამორიცხული.